გაინტერესებთ იმ ურჩი სამინისტროებისა და სახელმწიფო უწყებების სია, რომლებიც საჯარო ინფორმაციის გაცემაზე უარს აცხადებენ. როგორც აღმოჩნდა, ამგვარი უწყებების ნუსხა საკმაოდ გრძელია. საჯარო ინფორმაციის მიღება ამ უწყებებიდან ყოფილი ხელისუფლების დროსაც რთული იყო. საქმიანობის სტილი, როგორც ჩანს, არ შეცვლილა. ჩვენს მიერ მოთხოვნილ ინფორმაციაზე პასუხი არ გაგვცეს და ასევე მათ ინფორმაცია არ აქვთ პროაქტიულად გამოქვეყნებული თავიანთ ოფიციალურ ვებგვერდზე. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის აპარატის შინაგან საქმეთა, იუსტიციის, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო. ეს ის უწყებებია, რომლებიც საჯარო ინფორმაციის გაცემაზე უარს აცხადებენ. ურჩი საჯარო დაწესებულებები ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის კვლევის მიხედვით გამოვლინდა. ანგარიში ნათქვამია, რომ საჯარო ინფორმაციის მიღება ყველაზე რთული ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების თარების სამინისტროსგანა. ჩვენი სამინისტრო არის ღია და უზრუნველყოფს მაქსიმალურად ინფორმაციის მიწოდებას და რა თქმა უნდა ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ თუ რაიმე კითხვა არსებობს, რომელსაც პასუხი არ არის გაცემული, ჩვენი სამინისტროს მხრიდან დროულად იქნება ამაზე რეაგირება. ანგარიში სამინისტროებიც მოხვდნენ, საიდანაც საჯარო ინფორმაციის მიღება 2013 წლის ოქტომბრიდან 2014 წლის მარტამდე ყველაზე მარტივი იყო. წინაკვლევის ფარგლებშიც და ახლაც ინარჩუნებს ლიდერულ პოზიციას რეგიონული განვითარების სამინისტრო, ბუნებრივი რესურსებისა და გარემოს სამინისტრო. ჩვენს მიერ გაგზავნილი იყო როგორც სტანდარტული შინაარსის შეკითხვები, რომელიც დაახლოებით ფორმულირებული იყო 15 საჯარო ინფორმაციის მოთხოვნა, მათ შორის იყო პრემიები, სახელფასო დანამატები, სამეურნეო ხარჯები. ინფორმაციის ხელმისაწვდომობის 100%-იანი მაჩვენებელი აქვს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის, ასევე გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს. ანალოგიური სიტუაციაა სოფლის მეურნეობის, განსახლების და ტოლილთა, ასევე თავდაცვის სამინისტროში. ცხადია, ამისთვის საკმაოდ ბევრი შრომა მოგვეწია და ყველა ის მოთხოვნა, რაც არამხოლოდ ამ ორგანიზაციას, არამედ ყველა იმ ორგანიზაციას, რომელსაც დაჭირვებია თუ ფიზიკურ პირს გაიცემა პრინციპში პროაქტიულად. ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ ადამიანებს კონდეთ განცდა, რომ ისინი მაქსიმალურად არიან ჩართულები სახელმწიფო მშენებლობაში. ინფორმაციის გაცემა აღარ არის, ასე ვთქვათ, თავარი პრობლემა, როგორც ადრე იყო, ყველაფერი არის გამჭვირვალე. იმისთვის, რომ საჯარო ინფორმაციამ სახელი გაამართლოს ფონდი ღია საზოგადოება საქართველო იუსტიციის სამინისტროსთან ერთად ახალ კანონმდებლობაზე მუშაობს, რომლის ინიცირებაც საშემოდგომო სესიაზე მოხდება. საჭიროება დადგა ამ კანონის შემუშავებისა, იმიტომ რომ ინფორმაციის თავისუფლების მარეგულირებელი ნორმები, რომელიც არის ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის ნაწილი, საკმაოდ მოძველდა. ანგარიში ასევე ნათქვამია, რომ წინაკვლევასთან შედარებით სრულყოფილი პასუხების რაოდენობა შემცირდა. უპასუხოდ დარჩენილი მოთხოვნები კი 5%-ით გაიზარდა. საჯარო უწყებებს მოთხოვნილი ინფორმაციებიდან პასუხისგაცემა ყველაზე მეტად ფინანსურ საკითხებზე გაუჭირდათ. ჩვენ ამ უწყებებიდან დღეს თითქმის ყველას მივმართეთ. ფინანსთა სამინისტრომ, შინაგან საქმეთა, იუსტიციის, ასევე კულტურის, ენერგეტიკისა და ჯანდაცვის სამინისტროებმა სატელევიზიო კომენტარზეც უარი განაცხადეს.